ჩვენი სტუმარია ფონდი პარტნიორობა საგზა უსაფრთხოებისათვის დირექტორი ირაკლი იზორია. მოგესალმებით ირაკლი, მადლობა ჩართვისთვის. მოგესალმებით, მადლობა თქვენს. ირაკლი, როგორც ვიცით, ახალი კანონ პროექტი არის დაინიცირებული და თქვენი მოსაზრება ამასთან დაკავშირებით იქნება საინტერესო სიჩქარის გადაჭარბება, დაბუქებული მინები და დრიფტი. რამდენად შეცვლის ეს საგზა უსაფრთხოება ამ ახალი კანონ პროექტის ძალაში შესვლა? მოგეხსენებათ ამ არსებული პრობლემების თვის, ანუ ძალიან ბევრი ხანია რაც ჩვენ ამ თემაში მომშავე ადამიანები ვსაუბრობთ, ძალიან ბევრი შეხვედრა ჰქონდა ასევე მიუშინაგან საქმეთა სამინისტროსაც, თანაც ძალიან ბევრი ვისაუბრეთ ტელევიზიის საშუალებითაც და როგორც იქნა დადგა ის დრო, როცა შენაგან საქმეთა სამინისტრომ ეს პაკეტი მომზადა და უკვე დღეს მოხდება სხვადასხვა ბიუროზე ამ კანონპროექტის დარეგისტრირება და შემდგომ მოხდება კომიტეტებში გამოსმენა და უკვე პლენარულ ფორმაზე მისი გატანა. შესაბამისად, როგორ შეიძლება შევაფასოთ ეს კანონპროექტი? პირველი, მოდი დავიწყოთ თვითონ რაც შეეხება ეს დრიფტის თემას. მოგეხსენებათ, ანუ ეს დრიფტი ზოგადად სპორტული მიმართულება თუნდა გამოყენებული არის, თუმცა ეს რეალურად რა თქმა უნდა კანონდებლობაში, კანონპროექტში არ ჩაიწერება. ეს არის ეგრეთ წოდებული მოცურება, რომელიც მოცურება, რომელიც ხდება გზის სავალ ნაწილზე და საფრთხეებს უქმნიან როგორც ავტომობილის მძღოლებს, ასევე უქმნიან საფრთხეს თვითონ ადამიანებს. შესაბამისად, ასეთი მანევრირების განხორციელება, რა თქმა უნდა, დაჯადი უნდა იყოს და პირველადი, ესე ვთქვათ, ჯარიმა იქნება 300 ლარი და 30 ქულა მოაკლდება მძღოლს, ხოლო თუ ამას ზიანი მოყვება, ამ შემთხვევაში 35 ქულა მოაკლდება და შესაბამისად 500 ლარი იქნება ჯარიმა. რა თქმა უნდა, ეს აუცილებლად გამოიწვევს რეალურ შედეგებს, ვინაიდან ძალიან ბევრი ახალგაზრდა, რომელიც მოწყურებულია ექსტრემალურ ავტომობილის ექსტრემალურად მართვას, შესაბამისად მისი განხორციელება არ შეიძლება აქ ზისავალ ნაწილზე და ამისთვის არსებობს სპეციალური სპორტული მოედნები, სადაც უსაფრთხოების მაღალი სტანდარტების დაცვით ხდება მსგავსი მანევრების განხორციელება. რა შეეხება თვითონ სიჩქარის გადაჭარბებას, ესეც ამასაც მიუსალმებით, თუმცა ერთგვარი ხარვეზივით გვაქვს ამ პრობლემას დამიმართებაში, ვინაიდან სიჩქარის გადაჭარბება არის რეალურად პირველი მკვლელი საქართველოში ავტოსაგზაო შემთხვევებისას. შესაბამისად, ვერ ხერხდება მისი აღსრულება მხოლოდ ან მხოლოდ კამერებით და დაჯარიმებით. ეს არ არის რეალურად მოცემულობა, ვინაიდან უნდა იყოს აუცილებლად ქულათა სისტემაზე მიდმული, ვინაიდან არსებობენ ადამიანები, რომლებიც არღვევენ ინტენსიურად და იხდიან ამ ჯარიმებს, თუმცა შესაძლებელია, რომ ამას ყოველ მოხდეს. მოკლედ, ამიტომ კარგი იქნებოდა თუ ქულათა სისტემაზე იქნებოდა აღნიშნული ინიციატივა მიბმული. ჩვენ დაახლოებით 4-5 წელია რაც ამაზე ვსაუბრობთ და ეს უნდა განხორციელებულიყო, თუმცა ამ კანონპროექტში ეს ჩანაწერი არ გვაქვს. უბრალოდ არის ჯარიმის გაზდა, რომელიც 150 ლარიდან 300 ლარამდე იზრდება იმ შემთხვევაში, თუ 40 კილომეტრ საათით იქნება გადაჭარბებული სიჩქარე. ანუ ეს უნდა იყოს გათვალისწინებული ქულათა სისტემა და რაც შეეხება მესამე კომპონენტს, აქ არის დაბრული მინების თაობაზე. ჩვენ ვიცით, რომ ძალიან ბევრი ადამიანი, ანუ დაბრული შუშები დადის, შესაბამისად ზოგჯერ წინა მხრიდანაც გაუკვებლად პრობლემურად ხდება აღსრულება, ანუ უკეთია ღვედი, არ უკეთია. სხვადასხვის უკანა მხარესაც თუ სავალდებულოა საბავშვო სავარძლები და მგზავრთა უსაფრთხო გადაადგილებაც უნდა გაკონტროლდეს პატრულის მიერ, აქაც აღარ ჩანს უკვე ადამიანები, ამიტომ ეს დაბრული მინების თემაც სწორედ ამიტომ დადგა და 50 ლარიდან 500 ლარამდე ავაი ჯარიმაც, თუმცა აქაც გვაქვს ერთი შენიშვნა, თუ აუცილებლობას არ წარმოადგენს, რა თქმა უნდა, სახელმწიფო ავტომობილების ის კატეგორიები, რომლებსაც შეიძლება რომ არ ქონდეთ ეს დაბრული მინები და ვიღაცამ არ ისარგებლოს პრივილეგებით, ამიტომ კარგი იქნება რაღაც ნუსხა გაკეთდეს, თუ ვინ უნდა ისარგებლოს დაბრული მინებით და ვინ არ უნდა ისარგებლოს და ეს არ უნდა ხდებოდეს რაღაცა ქაოტურად. ამავე ინიციატივასთან აგრეთვე არის კიდევ ახალი ინიციატივები, ეს არის როცა დაპარკინგება ხდება ველობილიგზე, ავტობუსის ზოლებში, შესაბამისად ტაქსის სადგომ ადგილებზე, შეშენება პირთათვის განსაზღვრულ ზოლებში და აქაც ჯარიმა იქნება 100 ლარი და აგრეთვე ამას დაემატა ხმაური. უკვე როგორც ვიცით, ანუ ეს ხმაური საკმაოდ ხმაური დაბინძურება საკმაოდ დიდ პრობლემას წარმოადგენს, ამიტომ ძალიან მოქალაქეთა მომართვიანობი, ძალიან ბევრი დისკუსიების შედეგად სამინისტრომ გადაწყვიტა, რომ ხმაურის დონის შემოწმებას გადაწყვიტოს და ხმაურის დონე თუ აღემატება გარკვეულ მაჩვენებელს, რომელიც შემდგომში იქნება უკვე დადგენილი გარკვეული სტანდარტი, თუ რა სტანდარტი უნდა აკმაყოფილებდეს ესა თუ ის
საკანონმდებლო საშუალება და თუ მოხდება მაღალი ხმაურის დონით მისი გადაჭარბება, ამ შემთხვევაში ჯარიმა იქნება 100 არიანი. ესე საკმაოდ ამბიციური გეგმა არის, იმიტომ რომ ხმაურის შემოწმება ესე ადვილად ვერ მოხერხდება, ვინაიდან სპეციალური ხელსაწყომი დაქონდეს საპატრულო პოლიციის ეკიპაჟს. Da, este să auzim, dar nu ce s-a zis nici neva, da, ca nu ca unda gadam za de sales half. Am tot velo de vitanu sa comite de mosmene, ce s-a activat ceaiul pe ce ne condit sa comite de mosmene bis mosmene și da, im war opit da de bit mimatul lebe, sa sa au sam canon proiect, sa mazi sa auzim, dar ceaiul pe vita maximal urat ca un acolo, urat greba sunt, odată cu canon proiect, vin mi reguli de nafel. Deci, Irkle, mi-a dat ceagi cât hot mine bis daburos în dacă ușire bit. Nu, zirita dat am canon proiect și aris isinatile, vrem le bis, ise dat iho, jarimi brod gaurma, da tu ne cigive mine bis în dacă ușire bit, da mine bis ceaburos în dacă ușire, da le-am didihan, iau cu era acest canon, da le și aris, da acr zaluri, iar acr scarcoul, zguram de mine bis daburos, tumca, și iată ce deba hol mimo sa hleba și cât hot im automobile, vrem le stați, carhunul ta cu mine bis daburul, gulisop ucana, Arabebze da ucana minaze, ziceți tu pro, trebuie să facem Japonia din ce măcar nu mancane bze. Am adămiane mara una când am adăzit xoari când majari ma tu is carhluna da burul ira sare is standard ce este bani ba. Chiar este absolut urat es cargișe it xoari, o chiar este zău suit nu zău suit it xoari mi tot. Pus că lunul urat ai da burul am chunt xoari, anu problema s-a arumat gest, tunca is categoria romeli se regretă de voi carhluna da măcoi ba. Trendul realul dar uite cum cana producția chai este rebanu. Comit să comite de măsmele bicișim de varse bobs. Rămâne gău și să gătește bine avac în odată. Orați os că anunțe mere bol. Amitom albați este celul bicișagan gătiteva. Da să vă rog dați cu tuleva să vă rog anunțe gău gătiteva. Turogur dar așa nați rit măcteva. Mici gan cuțileva. Te așteptă că te vezi cât halt gîve. Sici care zgâdă ce arbe bază dreptând dacă ușire bit. Tcuni azvrit jari me bici gău urmăge ban. Am simt că ușire am de neat. Most pops am probleme, dar am zis, haha, mă pus în probleme, zic, mă lipsesc, nu-ți ghive și ce-ți gada ce ar bebi, dar ai ghive tu nas drifti și întreba și cu deboda. Au arghiv spuli scu. Mă gândesc, se ce-ți gada ce ar bebi, tweetonis componente, rogor suci, tabel gada ce ar bebi, zic, mă lipsesc, urmă km sa tam de ar, am și întreba și ariz de banu, se va si, ariz de banu, tu sa urmă se se vituari, asor nu zic, atidan, sa mă sa varam drept, cum da este. Sicicari zgadaci arbovis magal nișnul lepsomelis odmut kilometr saat gazdeva magali tatu urbanul da sahleba și aris samus kilometr saat imi sahlebi da adamian iulis asati am șimt hovași mac argia este magali jari matunța ce în gundodarum sicicari zgadaci arbovis tu uzdat kilometr am deikne magali tat elementarul la caskolo zona santuari uzdat kilometr saat da șeboli da adamian iaci arbovis holodam holod uzdat hotmet anu samus da hotit i se da zgadi sanu problema s mai sunt mise adamiani bauciu samitom vambob de ce în rom Pulata sistemul azi mi-a mari jarmebi sau uțile belida. Magali jarmebi are arisaci resulia, sac mare si jarmebi, zubra o tucola sta nici neva bibuli, e ca o tucer cu gere, cu gere, dar cu sadam ieni, mas automat ura ce am urmă, martis nu urmă, da, și ez gudeva, gada, adgiri, bahom. Amidom tipul, vesel samgelo, sagam ie da, uțile belida, sahem tipul, da, mi bazosim Europul practica, sunt mulți fada sua, crăpnă și corsil de vada sa da scargat, arisa transportul politic al Moscovului, dar tipul, vesel promedat, gama martis, da, იმ სტიპილიანობაზე და ტრამვატის რომელი საქართველოს ეს ბოლოსლები აქვს და ერთ ადგილზეა გაყენული და არიკლებს შევძლებდით ამის დაკლებას და ძალიან ბევრ მოქალაქეს გადავარჩენდით. Deci, când ne-am gândit რომ ეს კანონპროექტი არის საკომიტეტო მოსმენაზე გასატანი ჯერ, რამდენად ხართ არასამთავრობო სექტორი ჩართული და რამდენად არის ასევე ხელისუფლების მზაობა, რომ არასამთავრობო სექტორი იყოს ჩართული ამ კანონპროექტის განხილვაში და თქვენი შენიშვნები გაითვალისწინოს. ჩვენ ამ კანონპროექტის თავიდან როცა მოხდებოდა ამის განხილვა, მაშინაც ვიყავით ჩართულები საკონსულტაციო ჯგუფებში, სხვადასხვა ფორმატში, ეს იქნებოდა შინაგან საქმეთა და სამინისტროს, ეკონომიკის სამინისტრო. შესაბამისად, დღესაც ჰქონდა კომუნიკაცია საქართველოს პარლამენტთან და აქტიურად ჩავერთვებით, ანუ მაქსიმალურად მოხდება ჩვენი არასამთავრობო სექტორის ჩართვა, ვინაიდან ჩვენი მოსაზრებების მათთვის მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ გვაქვს ინფორმაცია სხვადასხვა ქვეყნის პრაქტიკის შესახებ. Da, ძალიან ბევრი კარგი საინტერესო ინფორმაციის მოძიება და მიწოდება შეგვიძლია მათთვის, ამიტომ ფიქრობ, რომ ჩვენი ჩართულობა აუცილებელი ამ საკითხების მოგვარებისთვის. Მადლობა ირაკლი ჩართვისთვის და საინტერესო ინფორმაციისთვის, გისურვებთ წარმატებას და დაგემშვიდობებით. Მადლობა თქვენც. მადლობა.